ადაბი ქალაქებს შორის მანძილი 150 კილომეტრია. ადან ბესკენ გაემართა ავტომობილი, ხოლო 30 წუთის შემდეგ ადან გამოვიდა მოტოციკლისტი 90 კმ/სთ სიჩქარით, დაეწია ავტომობილს და ავტომობილის C პუნქტში, რომელიც ადაბეს შორისაა და უკან დაბრუნდა, სწორედ მაშინ, როცა ის A-ში დაბრუნდა, ავტომობილი მივიდა B-ში. იპოვოთ მანძილი A-სა და C პუნქტებს შორის. მოდი ახლა პროგრამად კიდევ გავიაზროთ ნახაზზე. ესე იგი გამოვიდა აქედან ავტომობილი. ავტომობილი გამოვიდა და 30 წუთის შემდეგ აქედან გამოვიდა მოტოციკლისტი. ეს მოტოციკლისტი დავაწეროთ ამას, მოდი მოტოციკლისტი და ეს იყოს ავტომობილი ეს. აი ამის სიჩქარე ვიცით 90 კმ/სთ. კმ/სთ. და ავტომობილს დაეწია C პუნქტში. შემდეგ ეს დაბრუნდა უკან და როცა ეს დაბრუნდა უკან, მაშინ მივიდა ეს აქედან აქამდე. ახლა ჩვენ ჩავწეროთ ესეთი რამე. ესე იგი, როცა ეს მივიდა ამ პუნქტში, დაეწია ამას, გააგრძელა ორივე მგზა, ეს დაბრუნდა და ერთდროულად მივიდნენ ეს ა პუნქტში, ეს ბ პუნქტში. ანუ ესე იგი, მოდი დავითვალოთ ახლა ეს აქედან აქამდე, ამისთვის დრო იყოს t, აქედან აქამდე მოტოციკლი მივიდა 90 t დროში. ხო ასეა? ხო, ეს როდის მივიდა? ამას უკვე 9:30 საათი გავლილი ჰქონდა და შემდეგ მივიდა. ანუ ეს დამატებული 30 წუთი, 30 წუთი არის 0.5 საათი, ხო? ანუ ეს უდრის, ეს იყოს ამის სიჩქარე v იყოს, v გამრავლებული t-ს დამატებული 0.5. ანუ 30 წუთი შემდეგ გავიდა ესა. ახლა გვაქვს ორი უცნობი, ვერ ამოხსნით ვერანაირად, თუ არ გვექნა მეორე განტოლება, მაგრამ ამოცანა ხომ გრძელდება. ესე იგი, ამან გააგრძელა გზა და ამანაც გააგრძელა. ანუ აქედან აქამდე ერთ დროში მივიდნენ ესენი. ამისი დრო ჩვენ ვიცით, აქედან აქამდე ტეტროში მივიდა, დაბრუნდებოდა ტეტროში. ანუ თურმე ამას გზა გაუგრძელებია ტეტროში. ანუ აქედან აქამდე ტეტროში დაფარა. სისქარი ჩიჩქარი მისი V იყო. ამიტომ მოდი აი ამისი გზა სრულად ჩავწეროთ ავტომობილის. ანუ როგორც ვთქვი, აქედან აქამდე ის მოვიდა აი ამითი V გამრავლებული T პლუს 0.5 და აქამდე და გააგრძელა გზა და უმატოთ V გამრავლებული T-ზე. და სულ ეს არის, ძალიანაც იყო 150 კილომეტრი იყო მთელი ეს მანძილი. 150 კილომეტრი. აი ახლა გვაქვს ორუცნობიანი ორი განტოლება და ეს ახლა როგორ გასწრებთ და ამოხსნათ ჩვენ. მოდი ამას ისე გადმოვიდან, რომ ის მსგავსი აქ იყოს. და ჯერ ერთი აქედანაც V-ს გავიტან ფრჩხილებს გარეთ, მაშინ აი აქ გვექნება ამას დამატებული T და ამას ესე გადმოვწერ V, T-ს დამატებული 0.5 უდრის 90 T-ს. აი ესეთ ნახსის მას ამოხსნით ისეთგვარად და ახლა აქ ეს როგორ მოიქცეთ ჯობია რომ პირველი სისტემა გავყოთ მეორე სისტემაზე. ეს გავყოთ ამაზე. გვექნება V და V შეიკვეცება და გვჯობა ერთუცნობიანი. ან აქ გვექნება 2T. 2T დამატებული 0.5 შეფარდებული აი ამასთან. T დამატებული 0.5 უდრის 150 შეფარდებული 90 T-სთან. ესე მივიღეთ. ეს შეგვიძლია ჩვენ აქ 0-ები შევკვეცოთ. სხვათა შორის შეგვიძლია ასევე 3-ზეც გავყოთ, გვექნებოდა 5-13. ესე. და ახლა ჯვარზინად გადავამრავლოთ. გვექნება 3t გამრავლებული 6t კვადრატს დამატებული 1.5t უდრის 5t დამატებული 2.5. აქეთ გადავიტანთ მარცხნივ ყველაფერს და დავალაგებთ 6t კვადრატს მინუსით გადმოვა 5, გამოვაკლდება 0.5, იქნება მინუს 3.5t მინუს 2.5 უდრის 0-ს. ესე. გამრავლოთ 10-ზე და გავყოთ თან 5-ზე. 10-ზე რომ გამრავლოთ, ცოტა არცოტა არ გვექნება და თან გავყოთ 5-ზე. ნუ 60 გავყოთ 5-ზე იქნება 12t კვადრატს მინუს 7t მინუს 5 უდრის 0-ს. საიდანაც d არის 49-ს დავუმატოთ 4 x 5 20, 20 x 12 240. არის 289. ეს არის 17-ის კვადრატი. 17-ის კვადრატი. საიდანაც t უდრის
მინუს 7 არ 7 დავუმატოთ 17, გავყოთ 2-ჯერ 12, 24-ზე. ანუ დე მივიღეთ 1 სტოლია და 1 სტოლი მივიღეთ. ჩვენ გვაინტერესებდა ადან ცემდე მანძილი. ადან ცემდე მანძილი აი ამ სტოლია 90 გამრავლებული დეზე. ანუ ადან ცემდე მანძილი ყოფილა 90 გამრავლებული 1-ზე არის 90 კილომეტრი. აქ არის კიდე ერთი საინტერესო მოცემა. ადათი ქალაქებს შორის მანძილი 25 კილომეტრია. დავწეროთ ესეც. ადაბე ქალაქებს შორის მანძილი არის 25 კილომეტრი. ბედან ასკენ აბეს გასწრივ გაემგზავრა ქვეითი 3 კილომეტრი საათის სიჩქარით. აი ეგეთ წამოვიდა ასე 3 კილომეტრი საათის სიჩქარით. ხოლო ადან აბეს მართობული მიმართულებით გაემგზავრა ტურისტი 4 კილომეტრი საათის სიჩქარით. მოძრაობის დაწყებიდან რამდენი საათის შემდეგ იქნება მათ შორის მანძილი მინიმალური? ანუ ესე იგი ეს რომ ესე მოდის, ესე მიდის და სად იქნება მას იგი მათ შორის მანძილი მინიმალური? ხვდებით ჩვენ რომ ესე იგი სადღაც ეს იქნება აქ თუ სადღაც ეს იქნება აქ, მივიღებთ ჩვენ მართკუთხა სამკუთხედს და მაშინ გვახსენდება პითაგორას თეორემა. ანუ გვჭირდება აი ეს კუთი და ეს გვერდი. აი აიაბან აქედან აქამდე გაიარა, ვთქვათ x იყო დრო, ამანაც ხო x დროში გაიარა, ერთ დროში გვაინტერესებს რა მანძილია. ანუ გაიარა აქედან აქამდე 3x მანძილი. ხოლო ამან აქედან აქამდე 4x მანძილი გაიარა. აი ეს გვერდი იქნება ამ სამკუთხედის 25 გამოკლებული 3x, ხო? 25 გამოვაკლოთ 3x. მაშინ დავწეროთ პითაგორას თეორემა. 4x კვადრატს 4x კვადრატს დავუმატოთ აი ესა 25 მინუს 3x კვადრატში არის ჩვენთვის ეს ვთქვათ c. c კვადრატი. ეს c გვინდა ჯერ რომ მინიმალური იყოს. ეხლა 16x კვადრატს გავხსნათ ჩხილები, უდრის 25 კვადრატში 625 გამოვაკლოთ 2-ჯერ 3-ჯერ 25 150-ჯერ 3-ისა 50-ჯერ 3-150x დამატებული 9x კვადრატში. ეს არის c კვადრატი. დავალაგოთ ახლა 16 დამატებული 9-25x კვადრატში. გამოვაკლოთ 150x და ვუმატოთ 625. ეს ფესი უნდა მოიღოთ აქედან, იქნებოდა c. აქედან ეს 25-ზე გავყოთ ყველა რიცხვი, ანუ 5 გამოვა. ეს გვარად გვექნება x კვადრატს, გამოვაკლოთ 6x და ვუმატოთ 25. უდრის c-ს. ახლა ჩვენ გვაქვს ესე იგი ფესხვისშუა გამოსახულება. ფესხვისშუა გამოსახულება უნდა იყოს მეტი ან ტოლი 0-ზე, ანუ ჩვენი პარაბოლა შედაც დისკრიმინანტი ამისი უარყოფითია, ანუ ესე იგი 36 მინუს 100 უარყოფითია, ანუ ჩვენი პარაბოლა ასე გამოიყურება. სერიოზულად მოცემულია ამოცანაში ან მინიმალური ან მაქსიმალური მნიშვნელობა. მინიმალურის დროს ჩვენ გვაქვს უფრო ხშირად პარაბოლა და მინიმალური მნიშვნელობა მისი არის აი ქვედა წვეროში. როცა გვეკითხებიან მაქსიმალურ მნიშვნელობას, იქ სადღაც ჩვენ უნდა მივიღოთ პარაბოლა, რომელსაც შტოები ქვემოთა აქვს და მაქსიმალური მნიშვნელობა მის იქნება ზედა წვეროში, ხო? წვეროში იქნება ზოგადად. ანუ ესე იგი ჩვენ აქ გვჭირდება მინიმალური ბოთ აი ამ პარაბოლას წვერო. წვერო ის გამოიცვლება ესე იგი მინუს b შეფარდებული 200-დან, ანუ x 0 იქნება მინუს მინუს 6-დან 6 შეფარდებული 2-დან, ეს არის 3. თურმე 3 საათში იქნება მათ შორის მანძილი მინიმალური. მოდი ვნახოთ 3 საათში ეს გაიგულდა 900-ს, 25-ს გამოკლებული 9 დაგვრჩება 16. 3 საათში ეს გაივიდა 12-ს. 3 საათში ეს გაივიდა 9-ს, 25-ს გამოკლებული 9 16-ია, 3 საათში ეს გაივიდა 12-ს. ანუ მაშინ იქნებოდა ესე იგი მათ შორის მანძილი მინიმალური. და კიდევ ერთი ამოცანა დაგვრჩა. აკა 2 წრეწირზე თანაბრად მოძრაობს 2 წერტილი. ანუ 1 წრეწირზე მოძრაობს და მეორეზე 2 წერტილი მოძრაობს თანაბრად. 1 სრული ბრუნს პირველი 5 წამით ნაკლებს ანდომებს ვიდრე მეორე. ეს არის ახალ მაგათი სიჩქარე. 1 სრული ბრუნი
პირველი ამ დომებს თქვათ ერთი შეფარდებული ტე დროზე და მეორე დროებს ხუთი წამით ნაკლებს, ანუ მეორე სიჩქარე ყოფილა ერთი შეფარდებული ტეს პლუს ხუთი. ეს უფრო ნაკლებს ამ დომებს, ხუთი წამით ნაკლებს. რის გამოც იგი ერთ წუთში, ეგ წამზე იყო ლაპარაკი, ხა ერთ წუთში მეორეზე ორი ბრუნვით მეტს აკეთებს. იგი ხუთი წამით ნაკლები იყო ანდოებ და ერთი ბრუნვი შეუმბრუნებას, ხოლო ერთ წუთში მეორეზე ორი ბრუნვით მეტს აკეთებს. იგი რამდენი ბრუნვს აკეთებს, მაგრამ ორით მეტია. რამდენ ბრუნვს აკეთებს წუთში პირველი წერტილი? ერთ წუთში. ანუ ეს არის ესე იგი სიჩქარე მისი, ხომ? ეხლა ბრუნი ესე იგი 60 1 წუთი 60 წამია. 60 წუთში გააკეთებს 60 ჯერ ეს სიჩქარე რომ გავრავთ ერთი შეფარდებული ტესთან. ამდენი ბრუნს გააკეთებს. ამას რომ გამოვაკლოთ, ესე იგი 60 ჯერ ერთი შეფარდებული ტე პლუს 5-დან უნდა მივიღოთ, ესე იგი ორი ბრუნი. და ამოხსნათ ახლა ეს გამოსახულება. ორივე მხარეს 60-ზე გავყოთ და ესენი კიდე აქ გვექნება. გავერთიშვილოთ ტე გამრავლებული ტე პლუს 5-ზე გვექნება ტე პლუს 5 მინუს ტე იქნება 2-ე 60-დან 1-ე 30-დი. 1-ე 30-დი. t + 5 - t იქნება უბრალოდ 5. 5. ახლა ესენი გადავამრავლოთ, ესე იგი გვექნება t კვადრატს დამატებული 5t უდრის 150-ს გადმოვიტანოთ -150. უდრის 0-ს. ამოხსნათ ახლა დისკრიმინანტ t უდრის 25-ს დავუმატოთ 4 - 15 = 60. ოს 4 = 150 = 600 იქნება 625, რაც 25-ის კვადრატია. და t ვექნება t1 გვჭირდება და t2 ვაყოფით მივიღებთ, ანუ იქნება -5 დამატებული 25 შეფარდებული 2-თან. ეს იქნება 25 20-ი იქნება 10-ის ტოლი. 10-ის ტოლი. მაშინ ჩვენ გვჭირდებოდა, ესე იგი 60 წუთში რამდენ იქნება, რამდენ ბრუნს გააკეთებ და 60 გამრავლებული 1 შეფარდებული 10-დან იქნება 60 გამრავლებული 1 შეფარდებული 10-დან იქნება 6. ესე იგი კითხვა იყო რამდენ ბრუნს აკეთებს წუთში? წუთში აკეთებს ესე იგი 6 ბრუნს, ეს კი 4 ბრუნს აკეთებს.